საღამო მშვიდობისა. მშვიდობა ძალიან საჭირო რამე. ბიჭო, გაბაზდა რომ კაროჩი კულტანა ცოცხალია რა. მე არ მჭირდება ისეთი კაცი გვერდზე, რომელიც ესეთი ტონით დამელაპარაკება. მე და პეტრე მიჩუმეთ. ვოლა, გარგია. ის ხო რა ხარ, რა ხასის რა ამბობენ? LGBT? ხო, ხო. ძალიან დიდი ფეხი. პროსტა ვერ გავბოსტებ შენი კარიერის გამო მიხდი. ფეხბურთის სიყვარული თუ არ განისაზღვრება კაცობა. შაბათს 22 საათზე ჩემი ცოლის დაკალები.